მე მგონი ამ სამყაროში ვარ დათარცული უბრალოდ. აღარ შემიძლია კაცო. ყველა უბედურება მე როგორ მემართება. აუ, რას გავარ? დაი რო გავკარგდები. მათ დაენწრევათ ჩემ ტრებს. აბარა! მოიცა მოვიხოთ და ბიჭო, მოიცა, თქვენ გაჩვენებთ მე. მე ხამის ფერია. ტიკტოკი. ვახ ბიჭო. არა, უეჭველი ამ ადგილიც ბრალია. აქედან უნდა გავიდე რა. მოიცა? ვა, რა ხდება? რამდენიმე კითხვა მაქვს. რა? შენ გამოცოცხლე? კი. როგორ? ხამისფერია ვარ ბიჭო. მე ჩემი მაგია მაქვს, გაიგე? ახლა კითხვებს მიპასუხე, თორე ისევ წილში დაგაბრუნებ. ეგეც შეგიძლია? იასნა შემიძლია ბიჭო. ეჭვი გეპარება? ეჭვი იცივინებს ეპარებათ ბიჭო. ეგ თუ შეგეძლო ადრე რო გცემდით, რამ შეგიშალა ხელი? თამაში იყავი ძმაო, მან რო რამე მეკნახვრინტატორი მომკლავდა. გიჟია დაჟე მაგის სახელის ხსენებაზეც კი მაჟრიალებს. ჯახანა სად არის? რა ჯახანა ბიჭო? მიპასუხე ერთი. შენი სამყარო აქ აურობისგან ბევრად განსხვავდება? რა? კი, ბევრად. მაინც რით? მაგალითად, ჩემ სამყაროში ძალით არავინ არაფერს გიშავებს. მოიცა, პრინციპში როგორ არ გიშავებს. ჩემ სამყაროში ბერა ჩვენი სიტუაციაა. არა, ჩვენი სიტუაცია არა, პრინციპში. გაერთული კითხვა, ხო იცი? ნუ აქ აურობა სჯობია რა, всё, გიპასუხე, ჯახანა უნდა ვიპოვო. მეთქი, ჯერ კიდე მაქვს კითხვები. შენც უნდა გამომყვე. რა? ხო, აბა ჯახანას რო ვიპოვე, გამოფხიზლებაში უნდა დამეხმარო. რატო უნდა დაგეხმარო, ბიჭო, ვაფშე არ მკიდია? მე ხამისფერია ვარ. მომისმინე, მოდი ასე შევთანხმდეთ რა. მე კითხვებზე გიპასუხებ, შენ მეგობარს გამიღვიძებ, მოსულა? კაი, იყოს ეგრე. კაი, მოდი აქეთ წავიდეთ, აბა. მოგესალმებით, მე ტრაკ ჩაბანაშვილი ვარ და ეს ახალი ამბებია შუა დღის 3 საათზე. თარსულა ისევ შარშია, მოსახლეობის ნახევარზე მეტი კომაშია. მოსახლეები ამბობენ, რომ მათ ქალაქიდან წასვლაც სცადეს, თუმცა სიზმრის სამყაროში მაინც მოხვდნენ. მე ძალიან მაინტერესებს, როდის აიღებს პასუხისგებლობას ანტონ კუტუწელია და როდის დაამთავრებს მის შამანურ ბოროტებას. როგორც ყველა გადაცემაში გაუწყებთ, ის ვეგანია. ქალაქში ჩატარებულმა გამოკითხამ გვიჩვენა, რომ ყველა, ვინც კომაში მოხვდა, მწვავად უბაყუნებდა ხოლმე. ანუ რა გამოდის? ანტონ კუტუწელიას სიბოროტე პირდაპირ ეგოისტურია. მე მას დებატებში ვიწვევ, რომ სამუდამოდ დავასრულოთ მისი თარსულას ქალაქში პარპაში და ამის შემდეგ კი ძველ საქმიანობას დაუბრუნოთ. კუტუწელვას გულისხმობ, ქალბატონებო და ბატონებო. ესე იგი, გასაგებია ყველაფერი, გამოკვლევების პასუხებიც განვიხილეთ და ალბათ გესმით, რომ თქვენი პრობლემები სრულიად უძილობითაა განპირობებული. ამიტომ ახლა მოდი საუკეთესო საძილე საშუალებას გამოგიწერთ, რომ იქნებეს ნერვული სისტემა ცოტა დავამშვიდოთ. და დღეს მგონი მუშაობასაც მოვჩით. თან მალე კრისტალბეთ ეროვნული ლიგა იწყება და 1, 2 და 3 შენ დედას შევეცი ბიჭო, მოეთრიაკ. რა ხდება კაცო? რა ხდება კი არა, ყველა იმას იზახის, რომ ძილის სწავლებს წერსო. რა? ღამის მეფის აგენტი ხარ ხო? ნერვოლოგი ვარ. 1, 2 და 3 ჩაიკმინდე ხმა. დავაი, წაიყვანეთ ესეც დილეგში. მოგესალმებით, მე ანტონ კუტუწელია ვარ და მაყურებელს ახალი ამბებით გიბრუნდებით. ქალაქ თარსულაში მასიური არეულობაა. ქალაქის მაცხოვრებლებმა დილეგში ყველა ექიმი გამოკეტეს, რომელიც ძილის სწამლის დანიშნულებას გასცემდა. მათი აზრით ეს ექიმები ღამის მეფის, ხოლო ბოლო დროს უკვე უცნაური სახელით წოდებული ხრინტატორის დამქაშები არიან. ასევე მინდა ერთ საკითხს შევეხო, იმიტომ რომ უკვე უამრავი კითხვა და შეტყობინება მომდის. ხალხს სურს, რომ ტრაკ ჩაბანაშვილს და მის პროვოკაციულ ქმედებებს გამოვეხმაურო. პირველ რიგში ვეგანი არ ვარ, უბრალოდ ხორციანი და რძიანი პროდუქტები მწყენს. გასაგებია? მეტიც ხელში ამოვიდა მის საქციელი. ფიქრობ, რომ უკვე ძალიან გაინავარდა ჩემი იგნორით. ამიტომაც თანახმავალ დებატებს დავთანხმდე. მეთქი. პოლიკ, რა შვები? კაი, დავშვიდი.
შემოქმედმა რაღაც ახალი ვიდეო დადო გეიმინგზე და მაგას უზივარ. რა? მეღადავები? რა ვიდეოს უზიხარ? რაღაცა გვაქვს მოსაფიქრებელი ხრინტატორის ამბავში. გაიოს, ეს ჩემი ბედნიერი საათია. ბედნიერი საათის დროს რას ვაკეთებ ხოლმე? უსაქმურად გდიხარ დივანზე, რაღაც სისულელეებს უყურებ და ხალხს აგინებ. ზუსტად. პოლიკ, რაღაც უნდა ვქნათ, ამდენი ხალხია სიზმარში გაჭედილი. ჩვენი მეგობრებიც. გაიოს, რა გინდა კაცო ვერ გავიგე. მე ხوار გამომიკეტავს ის სიზმრებში ეს ხალხი. საერთოდ რატო უნდა ვღელავდე? და შემდეგი რო შენ იყო? შენ რო გაიჭედო სიზმარში? არ გენდომებოდა რომ ვინმე მოსულიყო და ეშველა? აუ, ტვინი, ნუ გამიწოვე რა. მე რო სიზმარში გავიჭედო, სიზმარს დავჰაკავ და გამოვაღწევ. რას დაჰაკ? მოიცა რა? რა? სიზმრის დაჰაკვა? მაგარი იდეაა, ხო იცი შენ? ანუ, იმ ბულკმა თუ რაც ერქვა ის მოჩვენება რო იყო, ხო გითხრა რომ ხრინტატორმა საკუთარი სამყარო შექმნაო? ანუ ხო შეიძლება რომ სამყარო იგივე პრინციპით შეიქმნა, აი როგორც კომპიუტერული თამაშები და კომპიუტერული სამყაროები იქნება ზოგადად. აი ახლა რასაც უყურებ თამაშებს ხომ აკეთებენ, ჰაკავენ, ცვლიან, მოდავენ. ხო, გაიოს, მე დროზე თქვი კაცო. იქნებ იგივე ლოგიკა ამ სიზმრების სამყაროზეც მოქმედებდეს. მაჯიკასთან წავიდეთ, ყველაფერი მოუყვეთ, შეიძლება რამე გზა არსებობდეს, რომ ხრინტატორის სიზმარში ცვლილებები შევიტანოთ. ანუ მისი სიზმარი რომ დავჰაკოთ რა, მაგით. თან მაჯიკა ხო ძლიერი ჯადოქარია. ხო, და ასე ყველას გადავარჩენთ, რა კაია, როგორ გამიხარდა. კაი წარი, აბა შენ მაჯიკასთან და მე თავი დამანებე. პოლიკ. გაიოს, ძალიან გთხოვ ჩაიჯვი და ნება მომესი ჩემი ბედნიერი საათით ვისი ამოვნო. კარგი? მე გამომყვები? კი, გამოყვები ხო, ოღონდ ახლა გამეშვი და გამოყვები. კაი, გელოდები მოკლედ. ჩეკა, პატროჯან დეღა, სიბნელე. რა თამაშია ეს? რა ვიცი, წეღან ჩავრთე. აი, და რაზეა? არ ვიცი, გაიოს, უნდა მაყურებინო რომ გავიგო. ვა, შენი. ვა, სუპერ ძალები აქვს? ნუ გაიტლიკე ენა ბიჭო, მაცადე ყურება. აბა, დავლაგდით. კი, ყველა ექიმი დილეგშია ამოკეტილი. ძალიან კაი, მაგათ ეგონა ჩვენ აქ დებილები ვართ ეთყობა. რამდენი ძილის წამალი ქონიათ ბიჭო გამოწერილი, აი შოქში ჩავარდი პირდაპირ. ეჭვი არაა რომ ღამის მეფეზე მუშაობენ ეგ სადისტები ეგენი. და ახლა რა შვებით? არ ვიცი, არ უნდა დავიძინოთ, ეგ არის ახლა მთავარი. ჩვენ ახლა ერთმანეთს გვერდში უნდა დაუდგეთ, ვამოწმოთ ყოველი წამი, რო არ დაგვეძინოს. იმიტომ რომ თუ დაგვეძინა, კაცმა არ იცის რა მოხდება. ნიუტონ შენს ყურადღებით იყავი იცოდე, თუ შეატყვერო რომელიმეს ეძინება, ეგრევე აიღე ხელი და თხლიჟე სიფათში. ვიცი რომ რთული იქნება, აბა როგორია, უკვე 3 დღე არ გვიძინია. აგერ მე პირადად მოჩვენებები დამეწყო უკვე. მაგრამ კაცობაზეა აქ ბაზარი და გამძლეობაზე სიმონ. ძილმა რა უნდა დაგვაკლოს ბიჭო? ამდენი წელია? გაიღვიძე ბიჭო. რა ხდება? არაფერი არ ხდება, ძმაო, დაგეძინა და ჩაგარტყი როგორც მითხარი. მე გითხარი კაცოს ხვევს ურყითხო ბიჭო. მარა ხო ჯიგარი ხარ რო გამაღვიძე. აუ პიზდეცია, კაროჩე რა ჩვენ ესე ცოცხლები ვერ გადავრჩებით, ხრინტატორი თუ არა უძილობა უეჭველი მოკლავს. Feels like a dream, feels like magic. Now I believe I can. ხო, ახლა იცი რა კენი? გახსენი ქათმის სალათი, ასე ჩანგლით გადაბუწე გვერდებზე და ხო, მეტლახია გასაკეთებელი, ხვალ მოდი. ხელოსანს ველაპარაკებოდი. აჰა. აქ რა გინდათ ბავშვებო? ბატონო მაჯიკა, ამ ბოლო დღეებში ბევრი რამ გავიგეთ და გვინდოდა თქვენთვისაც გვეთქვა. იცი რა, მე პირადად დავნებდი. ღამის მეფეზე არაფერი ვიცი. არც ჩემი შელოცვები ჭრის მის მიერ შეპყრობილ ხალხთან, არც ქალაქიდან წასვლა მუშველა ზოგიერთებს. ბრძოლა წავაგეთ. ამას უბრალოდ უნდა შევეგუოთ ბიჭებო. ღამის მეფეს ხრინტატორი ქვია. ადრე თარსულას მაგიის სკოლაში სწავლობდა. მისი მაგია სიზმრების კვლევას მიუძღვნა და ბოლოს საკუთარი სიზმრების სამყარო შექმნა, სადაც ახლა თარსულას მოსახლეობას კეტავს. ამიტომ არ მოქმედებს კომაში ჩავარდინ ხალხზე თქვენი შელოცვები. მათი გონება ამ სამყაროში არაა, ისინი ხრინტატორთან არიან, სადაც ყველაფერს თავად აკონტროლებს, გესმით? რა? ეს ყველაფერი საიდან იცით? ვიღაც ბულკმა მოჩვენებამ გვითხრა მაგიის სკოლაში. ისიც გვითხრა თუ გინდათ რომ დაამარცხოთ მისი სამყაროდან უნდა გამოიყვანოთო. კი, მაგრამ მაგაზე ბევრი ვიფიქრეთ, იცით და მივხვდით რომ შეუძლებელია. ხრინტატორს თავის სამყაროდან ვერ გამოვიყვანთ, მაგრამ დღეს კიდევ ერთი იდეა მომივიდა. არ შეგვიძლია რომ მის მიერ შექმნილი სამყარო ასე ვთქვათ, დავჰაკოთ? ოხ, გაიოს, ხო ხარ მოსაკლავი რა? ვუყურებდი ტელევიზორ ჩემთვის, აჰა, ხო ხედავ რომ იმ ადგილს ვერ დავჰაკავთ. წავიდეთ ისა, მაჯიკა ძლიერი ჯადოქარია. შვილო ჩაიჯვი რა.
გაიოს, საოცარი იდეაა. ხრინდატორის სიზმრების დაჰაკვა შეიძლება, თუმცა ამას მარტო ვერ შევძლებთ. სიზმრის დაჰაკვა ისეთ ვინმე შეუძლია, ვინც მედიტაციის ყველაზე ღრმა ტექნიკას ფლობს. იცნობთ ვინმე ეგეც? კი, ვიცნობ. ეს ადამიანები ცენტრის მედიტაციის სრულყოფით არიან ცნობილები. ყველაფერს თავად უკეთ აგიხსნიან. კაი, მაგრამ დაგვეხმარებიან რო? კი, დაგვეხმარებიან, ჩემთან ვალში არიან. სენტერიუს მედიტარიუს. ოჰო, მაჯიკა? დიდი ხანია არ მინახი ხარ. ძმაო ხუთი, თქვენი ცენტრის ძალა გვჭირდება. ხოდა მაშინ ყველამ ყურადღება მოიკრიფეთ. გახსენით პირი, გული, მესამე თვალი, ანუსი. ძალიან კარგი. კიდევ ვინმე გვჭირდება, ვინმე ფიზიკურად ძლიერი. პრობლემა არაა, ვიცი ვისაც უნდა დაურეკო. ალო. ღამის მეფე ვიპოვე, შენი დახმარება გვჭირდება. მაჯიკასთან მოდი. აბა ვის ჩაუმტრიო სახიზვლები, ბიჭო? ოპა, ეს სხვა ამბავია. რაღაც ბრძოლის ხასიათზე დავდექი, ხო იცი? კარგი, დროა გეგმა მოვიფიქროთ. შენ საიდანღაც მეცნობი ისე. სადღაც 2 წლის წინ ჩვენი შენობისთვის ხوار დაგიკუებია. აი ვიპოვე აქა. ჭახან, რა შვები ბიჭო? ფერია, აქ მოდი. აუ, ნუ მე უფროსები რა თუ ძმა ხარ. საინტერესოა. მსგავსი რამ ადრე არასდროს მომხდარა. აქ მოსვლით დიდი შეცდომა დაუშვი. ახლა შენი მოკვლა მომიწევს. გაგწოვა. ბიზნეს დავიწყებ, დავითარცები. ფიშლა ტიპები არ მევაცები. მაშებს ავყრი და მოვდებ სკოლას. მთელი თარცულა მაფასებს ხოდა. სტერეოტიპებს რომ მივსელებენ. თარცულელები მასულელებენ. სუთასულები, თასგასულები. შაუ ჩვენზეა დათარცულები. გაიგაიოს დამშვიდი. დათარცულები. მეგრელების ბრალია. დათარცულები. დათარცულები.